წორობა დაუკანონებელ შენობაში პოლიტროს ჭაეს 18 ნომერში 11 წელია მიწის რო შედედა დაზარალებულები უკიდურეს დაჭირვებაში ცხოვრობენ. ანტისანიტარია ავარიული საცხოვრებელი კორპუსი და არანაირი დახმარება ასეთ პირობებში უწევთ დაზარალებულებს არსებობა. შენობაში დაახლოებით 80-მდე ოჯახი ცხოვრობს, თუმცა მათგან საცხოვრებელი ფართი არავის აქვს დაკანონებული. დასახმარებლად მათ არაერთხელ მიმართეს ეკონომიკის სამინისტროს მერიას და გამგეობას. Roshe moguasakhles tkve droebitia osamtveshi gageqvan to gzedeba es 11 tselizadi. Marina Lazebniki 11 tselis tsin Lamis kuchaze sakutar sakhshi tskhorobda akhlo ki 18 kvadrats 5 tsulze iqobs. Marina Skalset Politkovskaya es 18 nomershi stikhisgan dazaralebuli 80-amde ojakhi tskhorobs. Es ra ari akhis kedeli sarto chamoida tinagam adamiani mokla. Romeli gamoivida akhis politsiam tele ambavi iqo. Esat ეს კედელი? ხო, ეს კედელი ზევითაც სულ არ ინგრევა, თავში არ ინგრევა და შემდგომში ჩამოიტანს ხოლმე. პოლიტკოვსკაის მცხოვრებლები ამბობენ, რომ დასახმარებლად არაერთხელ მიმართეს ეკონომიკის სამინისტროს, რომელსაც დღემდე ექვემდებარება ეს შენობა. გადაგიყვანთო იყო, მოვლენ გაზომავენ რაღაცებს. Somaven ravitsi territorias vis randomni kvadratiuli otakhebian da mere krebian. Aranairi saxsrebi ara, ait panjerebi nakhvelmets ara akt, rom et elemento panjeras u chamoekida teli zamtari, rogots gare tovda ise tovot otakhebshi. Chven mimartet ekonomikas, ekonomikam gvirtkhra, pasqvi tserobit momidon, jer chven ar gadabetsit imas ganvikhilavt, ganvikhilvashi. ეკონომიკის სამინისტრო აცხადებს, რომ შენობა უახლოეს დღეებში მერიის საკუთრებაში გადავა, რის შემდეგაც მიწისძვრის დაზარალებულთა ფართებზე უკვე მუნიციპალიტეტი იზრუნებს და მათთვის საკუთრების მოწმობების გაცემას დაიწყებს. პროცესს კი უშუალოდ გიორგი კარბელაშვილი ხელმძღვანელობს. მანამდე სანამ საკუთრების მოწმობების გაცემა დაიწყება, აქაურები შესაძლოა ელექტროენერგიის გარეშე დარჩნენ. დასახლებას თელასის წარმომადგენლები საკმაოდ ხშირად სტუმრობენ. ძალიან გაჭირვებული ხალხი ცხოვრობს, აქედან გამომდინარე ვერ იხდიან. თელასიდან მოდის ხალხი და უჭრის ამ ხალხს შუქს. მიწისძვრისგან დაზარალებულს თავიანთ სახლებში დაბრუნების იმედი აღარ აქვთ. ახლა ისინი საცხოვრებელი ფართების დაკანონებას ითხოვენ. ზადარიე კისევ პოლიტკოვსკაეს 18-ში იცხოვრენ ოღონდ პრივატიზებულ ფართში.